საქუთაიში რიონჰესის დასახლებაში მცხოვრობ მოსახლეობას ელექტროენერგიის მაღალი ძაბვით მოსვლის გამო ელექტროტექნიკა დაუზიანდა ადგილობრივი მაცხოვრებლების თქმით ეს ფაქტი მათ მიერ გლობალ ტივის სატელიტური თებშების დადგმას უკავშირდება. გადამწვარია ტელევიზორები, მაცივრები, სატელიტური თებშები და ერთწოდებული რესივერები. მოსახლეობის აზრით ეს ფაქტი მათ წინააღმდეგ მიზან მიმართულად განხორციელდა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში ქუთაისიდან. Ariel Dorize ოჯახთან ერთად რიონჰესის დასახლებაში ცხოვრობს. ის პროფესიით ელექტრომექანიკოსია და ამბობს, რომ ბოლო დღეებში მეზობლების კუთვნილი რამდენიმე გადამწვარი ტელევიზორისა და სატელიტური თებშის რესივერების შეკეთება მოუხდა. შემთხვევა 17 ივნისს მოხდა, როდესაც რიონჰესის დასახლებაში ელექტროენერგიის მაღალი ძაბვის გამო ხალხს კუთვნილი ელექტროტექნიკა დაეცვა. ოვარდა დედი შევასე სამაცოცხლამდე დაეცვა ტელევიზორები მოსახლეობას. ერთი ხუთი ტელევიზორი მომიტანენ. შეუცვალია ეს კონდენსატორები იყო დამწვარი. რესივერების მომიტანენ. შეუგეძლო გავატანე. მეცხრეახთან საუბრისას ელექტროტექნიკის დაზიანებას რიონჰესის დასახლებაში მცხოვრები სხვა ადამიანებიც ადასტურებენ. მათი განცხადებით ეს ფაქტი მიზან მიმართულად გლობალ ტივის სატელიტური თებშების დადგმის გამო მუნიციპალიტეტის დავალებით განხორციელდა. მე დამირეკე სახლიდან, რომ ჩვენთან ტელევიზორი აფეთქდა და მოულოდი იქიდან გამოვიქეთ, რომ ბავშვ არაფერი შემეშინდა, მეფი ბავშვ ტელევიზორი არ უფეთქს ხელში და მოვედით. და გამოთულია გარე იყო თეთრში გაუჩნდა ტელევიზორს ბავშვმეთქა და გამოვავდით გარეთ ეს ტელევიზორი. მომხდართან რაიმე ფორმით თანამონაწილეობას გამორიცხავს ქუთაისში მუხნარის დასახლებაში ტერიტორიული ორგანოს ხელმძღვანელი ირმა ერისთავი. არა ნერინტერუს მე ჩემ სამსახურთანთან არ გავაკეთებ დამერწმუნდეთ, მაგრამ იმას ვაღიარებ, რომ არის სიცრუე. ენერგოპრო ჯორჯიაში ძაბვის ცვალებადობას უამინდობას აბრალებენ. კომპანიის წარმომადგენლის განმარტებით შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ამ საკითხს დეტალურად შეისწავლის. რამდენიმე დღის წინ რიონჰესის დასახლებიდან მოსახლეობა მოუმართა განცხადებით ელექტროტექნიკის დაზიანების შესახებ. ჩვენთან შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც სწავლობს აღნიშნულ ფაქტს. წინასწარი ინფორმაციით დაზიანება გამოწვეული იყო უამინდობით. რიონჰესის დასახლებაში მცხოვრები დაზარალებული ოჯახების საკითხის მოუგვარებლობის შემთხვევაში სასამართლოში ჩიბილს არ გამორიცხავენ, თუმცა მანამდე დაზიანებული ელექტროტექნიკის გამოცვლა საკუთარი ხარჯით მოუწევს.